სერგი კაპანაძე, მადლობა გვიან საღამოს ჩვენ სტუდიაში. სტუმრობისთვის. სერგი, ჩვენ ახლა ერთად უყურებდით სიუჟეტს, ბევრ რამეზე გვქონდა რეაქცია, მაგრამ გაუგნებული სახეებით უყურებდით ერთმანეთს, როცა სკაბაევას და რუსი პროპაგანდისტების რეაქციებს ვისმენდით. მიუხედავად იმისა, რომ მსგავსი რამ უკვე არაერთხელ მოგვისმენია, გვიჭირს იმის დაჯერება, როგორ ღია რუსულ რეჟიმთან გვაქვს საქმე. რა უნდა მოხდეს კიდევ ისეთი თქვენი აზრით, რომ ადამიანებს საქართველოში, რომლებიც დღეს უკვე ძალიან აშკარა უმცირესობაში არიან, მაგრამ ფლობენ რეჟიმის რესურსებს, არ არიან პირდაპირ მიბმული ვალდებულებებთან, რუსეთთან, ასე ვთქვათ, თვალი აეხილოთ. კარგი თქვა, მე მგონია, რომ ყველაფერი მოხდა უკვე იმისთვის, რომ ამ ადამიანებმა გაიგონ სად ვართ ჩვენ დღეს. ხლა მართლა ყველა წითელი ხაზი გადალახა რა უკვე ივანიშვილმა. აი მაგალითად მარტო ტყუილების კორიანტელი, რომელსაც ჩვენ ხედავთ აი ამ ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში არის საკმარისი რა. როცა ამბობ რომ გენერალური დივანი ჩამოვიდა ევროსაბჭოში და აღიარა ჩემი ლეგიტიმურობაო და ერთ საათში გამოდის პრესკონფერენცია ატარებს და ამბობს რომ ჩემი თემა და საკითხი არ არის არჩევნების ლეგიტიმურობა, არალეგიტიმურობა. როცა ამბობ რომ ეუთო ოდირმა დასკვნაში აღიარა არჩევნების ლეგიტიმურობაო და პრეს-რელიზში უწერია რომ ამ დოკუმენტით არჩევნების ლეგიტიმურობა, არალეგიტიმურობა არ არის ამის თემა საერთოდ და როცა ამბობ რომ რუსთაველზე 800 ადამიანი იყო და არ ვიცი სად უნდა ნახო 800 ადამიანი, როცა მართლა ათეულობით 1000 ადამიანი გამოდის, როცა ამბობ რომ დღეს აიხლა თქვენს რომ პრეზიდენტმა დღეს ხალხი ვერ შეკრიბა რუსთაველზე. არ ვიცი, იქიდან მოვდივარ და ხალხი ვერ შეკრიბა კი არა, მე ამდენი ხალხი მართლა ამას უკვე ყოველდღე ამდენი ხალხი არ მინახავ, რომ ვერ გადავაადგილდებოდით უბრალოდ საკუთარ რეკორდებს ხსნით რა. ხო, როცა ამბობ რომ იქ რუმინეთმა, ესპანეთმა, იტალიამ ხარი დამიჭირეს და ამ დროს იმავე დღეს გეუბნებიან რომ იტყუებიო. მოკლედ მარტო ეს ტყუილები იკმარა იმისთვის, ყველაფერს თავი დავანებოთ, რომ ყველაზე აი მართლა თვალებ ბინდ გადაკრული ოცნების მომხრეც კი მიხვდეს რომ რაღაცა არის ცუდად რა. ხო და ახლა გამომდინარე ახლა რასაც ამბობ სკაბეევას გამოსვლაზე ხო ეს რუსი პროპაგანდისტები ბოლო ეს რამდენიმე თვეზე მეტია უკვე წელი შეიძლება 2 წელია სრულად ღიად იმეორებენ იმას უბრალოდ პირიქით რაც ისინი ამბობენ იმას მე იმეორებს აქ დღევანდელი de facto ჩვენი მმართველობა და ქართული ოცნების ლიდერები. ანუ ერთი-ერთზე აქ გზავნილება. ეხლა რაც ყაველაშვილზე ამბობენ, მანამდე რასაც ამბობდნენ კობახიძეზე, რასაც ამბობენ ზოგადად საქართველოში მიმდინარე პროცესებზე, როგორ აფასებენ არჩევნებს, როგორ უჭერენ მხარს ივანიშვილს, არ ვიცი, ყველაფერი არის სრულად ნათელი რა ჩემი აზრით. და მე მგონია რომ ეს ბრძოლა დამთავრდება აუცილებლად გამარჯვებით და ამ გამარჯვების გასაღები არის ჩვენ არდაღლაში. იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე მგონი ამ წუთში შეუძლებელია რომ ივანიშვილს და მის გარშემო გარემოწოს არ ესმოდეს რომ ეს ბრძოლა არის მორალურად, მენტალურად, ფსიქოლოგიურად წაგებული. ანუ შეუძლებელია მათ არ ესმოდეთ რომ ეს ადამიანები სტატუს კვო ანტეს, ანუ რაც იყო არჩევნებად იმ სტატუს კვოს აღარ დაუბრუნდებიან. ანუ შეუძლებელია უყურებდე ამ კადრებს და იმედი გქონდეს რომ ეს ხალხი ხვალ გააგრძელებს ჩვეულებრივ ცხოვრებას და შენ მიგიღებს როგორც ლეგიტიმურ მმართველს. არ ვიცი ეს როგორი სიბრიყვის დონე უნდა გქონდეს, ან როგორი მოშორებული უნდა იყო რეალობას რომ იფიქრო რომ ეს ყველაფერი არის უკან დაბრუნებადი და აქედან გამომდინარე მე მგონია რომ თუ კიდე ვინმე დარჩა ვისაც მართლა ეს მომენტი აქვს ჩვენი აქტიურობით ამ ხალხის რომელიც გარეთ გამოდის გულწრფელად 25 დღეა უკვე და მართლა გაოგნებულები იმით კი არ ვართ ხოლმე რომ აი სკაბეევა რაღაცას ამბობს ხო რომ ეს ხალხი არადო არ იშლება მატულობს ხო ვიღაცა ამბობს რომ აი დღეს ცოტა იყო და ცოტაში გულისხმობა რაღაც 30000 იყო ოღონდ მე უცბად მოდის შაბათი და არის რაღაც 200 მე მოდის კვირა და არის უფრო მეტი ანუ ეს ენერგია შეუძლებელი არის რომ გაქრეს და აქედან გამომდინარე ჩემი აზრით სწორ გზაზე ვართ რასთავარია ამ თანმიმდევრულობასთან ერთად ხალისიც მატულობს საერთოდ ამ ტიპის აი ასეთი სერიოზულობის და ასეთი მასშტაბის ბრძოლასა და დაპირისპირებაში სულ ვცდილობთ ხოლმე რომ არ შემოვიტანოთ ისეთი ეპითეტების შეფასებები რომელიც სერიოზულობას დაუკარგავს ამ პროცესს მაგრამ ეს არ არის ის შემთხვევა ჩვენ ამ დღეებში თვალს ვადევნებთ
სილაღით ბოროტების დამარცხებას. ანუ სილაღით დემონსტრირებას შეუგუებლობის და შეუპოვრობის. თუმცა რა თქმა უნდა, მთელს ამ მანიფესტირებას საკუთარი განწყობის ქართული საზოგადოების ჩვენი სამოქალაქო თანამედროვე ქართველი ერის აქვს თავისი პოლიტიკური ინსტრუმენტებიც, რომელიც მოქმედებაში უნდა მოვიდეს. ერთ-ერთი ასეთი და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი არის პრეზიდენტის ინსტიტუტი, რომელიც თავის ლეგიტიმურობის ფარგლებშიც და მისი პოლიტიკური წონის ექსპლუატაციითაც აკეთებს ბევრ ამეს და იღებს კიდეც სამაგიეროდ საზოგადოების განწყობას და დამოკიდებულებას. დღევანდელი დღეც იყო ამის მაგალითი. თუმცა იქ შეკრებილ ხალხშიც ალბათ იყო რაღაც გარკვეული ნაწილი, რომელიც რაღაცა ტიპის უფრო რადიკალურ ნაბიჯებს შეიძლება ელოდა. თქვენ საუბრობთ დაუღლელობაზე, ალბათ იმ განცდით, რომ ეს პროცესი მაქსიმალურად უნდა იმართოს ჩვენი მხრიდანაც ისე, რომ ამან რუსული რეჟიმის მიერ წამოწეული რისკები დაასხვიოს. ანუ ჩვენ ახლა ორმაგი ამოცანა გვაქვს ფაქტობრივად, ხო, ქართულ საზოგადოებას, რომ გაკეთდეს ჩვენი გასაკეთებელიც რაც არის, თან ისე, რომ დავაზღვიოთ ის რისკები, რომელსაც ისინი მიდიან. აი, როგორ წარმოგიდგენიათ ზურაბიშვილის დღევანდელი მოწოდება და მიმართვაც ამ კონტექსტის ნაწილია თუ არა და როგორ უნდა განვითარდეს ეს პროცესი? ამ პროტესტებმა ჩვენა ერთი რამე რა, რომ რეალურად ამ ქვეყანაში მართლა ყველა ინსტიტუტი ჩამოანგრია ქართულ მოსახლეობამ დაიქვემდებარა, ერთადერთი რაც დარჩა არის პრეზიდენტის ინსტიტუტი. რომელსაც ამბობს, რომ წერტილს დაუსვავს 29 დეკემბერს, ხო? ორესპეციალის ინსტიტუტი ამ წუთში სრული გაგება არსებობს საზოგადოებაში და ხალხში. მარტო იმ ხალხში არა, რომელიც დღეს და გუშინ ამ დღეებში მანიფესტაციაზე არიან, არამედ საზოგადოებაში, რომ ეს სპეციალის ინსტიტუტი არის მართლა ბოლო დარჩენილი, ასე ვთქვათ, რეალური კონსტიტუციური ინსტრუმენტი, რომელიც ამ წუთში ივანიშვილის მფლობელობის ქვეშ არ არის. შესაბამისად, ძალიან კარგია, რომ სალომე ზურაბიშვილი ამ თავის მანდატს, ამ თავის ნდობას, რომელიც ხალხმა მას მისცა, ხოდაშორის ზურაბიშვილი უნიკალური შემთხვევა არის, რომ მას გაცილებით მეტი ადამიანი უჭერს ახლა მხარს, ვიდრე მაშინ როცა აირჩიეს, ხო? მეც მათ შორის ვარ, ანუ თავის დროზე ხმა არ მიმიცია, მაგრამ ახლა ნამდვილად უჭერ მხარს, ხო, მის მთელი აი ამ დამოკიდებულებას. ანუ მას ამ წუთში აქვს ლეგიტიმაცია. ეს არ არის მარტო კონსტიტუციური ლეგიტიმაცია, ეს არის სახალხო ლეგიტიმაცია, რაც ძალიან ნათელია. იქ რომ გახვალ, იქ ხედავ, რომ ადამიანები როგორ უჭერენ მას. მიუხედავად იმისა, ადრე მოწოდათ, არ მოწოდათ, ეთანხმებიან რაღაცებს თუ არა, ამ წუთში რასაც პრეზიდენტი განასახიერებს, რა პოზიციაც აქვს, რასაც იცავს, ამას უჭერს მხარს. აქედან გამომდინარე, საზოგადოება აბსოლუტური უმრავლესობის წარმოდგენილი და მეორე მხრივ ერთადერთი დარჩენილი ინსტიტუტი, სახელმწიფო ინსტიტუტი, რომელსაც არ აკონტროლებს დღეს ივანიშვილი, ერთად იბრძვის ამ ქვეყნის დემოკრატიისთვის. ეს არის ძალიან მარტივი მოცემულობა. ეხლა შეიძლება მე რა მოხდება. საბოლოო ჯამში კიდევ ერთხელ უბრუნდებით წინაზე რაც ვთქვი, წინა სტატუს კვო ვეღარ დაბრუნდება. ანუ ის სტატუს კვო, როცა ივანიშვილი ფიქრობს, რომ მე გავაგრძელებ მართვას, მოპარვას, მათ შორის თქვენი გადასახადების აკრეფას, აქ ჩემი გედედეს დაფინანსებას, მე ესენი თქვენ გცემენ, ანუ აი რაღაცა აი ამ დასავლური სანქციები მექნება ევროპაზე უარს ვიტყვი, ხო? თქვენ გადაგახტევიებთ კომპენსირებას. ეს რომელიც შეიძლება ქართულ საზოგადოებას მიეღო, იმიტომ რომ არჩევნებს ელოდებოდა, ხო? მაგრამ მასფერას არჩევნები მოპარა და არჩევანი მოპარა ქართულ ხალხს წინა სტატუს კვოზე დაბრუნება არის უბრალოდ შეუძლებელი. შესაბამისად, მე სულელად დარწმუნებული, რომ ეს პროტესტი, რომელიც მრავალფეროვნება და მრავლდება და ზომაში იმატებს, რაოდენობაში იმატებს, კრეატულობაში იმატებს და ხო სილაღეშიც იმატებს, ხო? ეს პროტესტი და ის პოლიტიკური ინსტიტუცია, რაც დარჩა ამ წუთში დამოუკიდებელი პრეზიდენტი და პლუს ამას სხვა ინსტიტუციები, ხო? ამ შემთხვევაში იგულისხმება პოლიტიკური პარტიები, ამ შემთხვევაში იგულისხმება მედია, იგულისხმება არასამთავრობო სექტორი, იგულისხმება უნივერსიტეტები, რომლებიც მართლა შეკრულები არიან ამ ბრძოლას. მიუხედავად იმისა, რომ განსხვავება მათ შორის დიდი არის, ჩვენი ევროპული მომავალი, ჩვენი დემოკრატია და თავისუფლება არის ის, რაზეც კონსენსუსი არსებობს. ხო, ყველა ამ ძალაშორ შეიძლება განსხვავებული ხედვა გქონდეთ რაღაც დეტალებზე, მაგრამ ამ პრინციპზე არის შეთანხმება. მე ამიტომ არ მგონია, არ მჯერა, შეუძლებლად მიმაჩნია, რომ ეს შეიძლება დაამარცხო ტყუილით, უტიფრობით, ძალადობით
და იგნორირებით. ანუ ეს არ არის იგნორირებადი პროტესტი. შენ შეიძლება დააიგნორო 2000 ადამიანი, მაგრამ შენ ვერ დააიგნორებ რამდენიმე 100,000 ადამიანს დიდი ხნის განმავლობაში. სერგი, თქვენ ჩამოთვალეთ მნიშვნელოვანი ფაქტორები და ჩვენი საუბრის დასასრულს ვახსენოთ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორიც ზემოქმედების ინსტრუმენტიც ეს არის საერთაშორისო საზოგადოება, ეს არის ჩვენი დასავლელი პარტნიორები, ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები, არა მარტო კანადა მაგალითად, რომელიც საკმაოდ აქტიურად გამოხატავს პოზიციებს, ამერიკის შეერთებული შტატები, რომელთაც ჯერ თავიანთი ინსტრუმენტები, სრული შესაძლებლობები აშკარად არ აუმოქმედებიათ, მიუხედავად იმისა, რომ სტრატეგიულ დონეზე ისეთი გადაწყვეტილებები მიიღეს, რომ მართლა სასწრაფოდ აქ ბევრი რამ უნდა შეიცვალოს, რომ დაუბრუნდეთ იმ წერტილს. რას ელით იქიდან როგორ აფასებთ დინამიკას გადაწყვეტილებების და ლოგიკას, რომლითაც ისინი ამ გადაწყვეტილებებს იღებენ. მოდის უკვე ტრამპის ადმინისტრაციის დრო, აი ხა სიუჟეტში იყო ზუსტად ერთი საინტერესო რამ, რომ ტრამპის მომავალი ადმინისტრაციის ერთ-ერთი საკვანძო ფიგურა საუბრობდა იმაზე, რომ ტყუილად ცდილობთ, რომ აქ ხელოვნური დაძაბულობების შემოტანას ამ ეტაპზე ჩვენ და ბაიდენის ადმინისტრაცია უკვე კოორდინირებულად მოქმედებთ ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტის პროცესში. რას უნდა ველოდეთ 20 იანვრამდე და 20 იანვრის შემდეგ. მე მესმის რომ ქართული ოცნება, რომელიც ამ წუთში იქცა საერთაშორისო ასპარეზზე ხელჩამოურთმეველ ძალად. ამ სიტყვის პირდაპირ და გადატანითი აბსოლუტური კეთროვნები გარ. აბსოლუტურად კეთროვნები არიან, ესენი არიან ადამიანები, რომელთაც მისასვლელი აღარ აქვთ არსად 1-2 ისეთი პოლიტიკოსისადმი, ისეთი პოლიტიკური გუნდისადმი, რომლის დეკლარირებული ინტერესები საქართველოს ინტერესებს წინააღმდეგება. ხა ორბანზე როცა ვლაპარაკობ და ფიდეშზე და აი რამდენიმე ულტრამემარჯვენე ძალაზე არ დაგვაუწყდეს და სულ უნდა გვახსოვდეს ეს ხალხი, რომლებიც არიან ევროკავშირის გაფართოების მოწინააღმდეგე, რომლებიც არიან მიგრანტების მოწინააღმდეგე, ანუ ისინი რომ გადაწყვეტილებას იღებდნენ, დღეს საქართველოს არც უბიზო მიმოსვლა ექნებოდა, დღეს საქართველები არც იმუშავებდნენ ლეგალურად, არც რანაირი შანსი ევროინტეგრაციის არ ექნებოდა. ანუ ისინი ეს ძალა გახდა სრულიად კეთროვანი საერთაშორისო ასპარეზზე. მათ რის იმედიც აქვთ არის ისევ და ისევ რაღაც ეპიზოდის მოხდენის, რომელსაც მე პროპაგანდისტულად გაყიდიან, რომ აი თურმე მათი ლეგიტიმურობა იქნა აღიარებული. ანუ ის რომ ტრამპის ადმინისტრაცია ამ ადმინისტრაციას საქართველოს, როგორც ისინი თვლიან, ხო, ხელისუფლებას მიიჩნევს თანასწორად, მასთან ურთიერთობებს აღადგენს, ეს არის შეუძლებელი. ანუ ამას ანაბანა ცოდნა ჭირდება რომ ეს იცოდე. მაგრამ რის იმედიც მათ აქვთ ეს საკითხები, გათვლას არის რომ იქნებ სადმე უცბად ხელი ჩამოართვას, ან სადმე ერთ სივრცეში მოხვდნენ, ან იქნებ როგორღაც სატელეფონო ზარი შედგეს. ანუ რაღაცა ისეთი ილუზორული რეალობა უნდა შექმნა, რომელიც აქ მათმა პროპაგანდისტულმა მანქანამ გაყიდოს, რომ ხედავთ, ტრამპი ჩვენსკენ არის. და რა თქმა უნდა, ჩვენ ყველამ უნდა ვეცადოთ, რომ ამის საშუალება არ მივცეთ, მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ ესეც კი ილუზორული იქნება და პროპაგანდისტვის იქნება. ისე რეალურად არანაირი შანსი არ არსებობს, რაგისატო არ არსებობს შანსი. ჯერ ერთი ეგ დაშვება, რომ ტრამპი მიიღებს აქ ავტორიტარულ დიქტატორულ ხელისუფლებას, შეიძლება ეფუძნებოდეს ორ რამეს. ერთი იმას, რომ ტრამპს და რესპუბლიკურ ადმინისტრაციას არ აინტერესებს ადამიანის უფლებები, დემოკრატია და ასე შემდეგ. ეს არის არასწორი დაშვება. ტრამპი რა თქმა უნდა არის ტრანსაქციული ლიდერი, რაც იმას ნიშნავს, რომ მან შეიძლება ავტორიტარულ რეჟიმებთანაც გამონახოს საერთოდ ბოლოს და ბოლოს ჩრდილოეთ კორეის ლიდერი შეხვდა, ხო? ოღონდ ჩრდილოეთ კორეის ლიდერი შეხვდა კონკრეტული პრობლემის მოსაგვარებლად. იმიტომ კი არა, რომ ჩრდილოეთ კორეაში კიმების დინასტიის დიქტატორული რეჟიმის მხარდამჭერია. ანუ ამის გაიგივება არის უბრალოდ სიბეცია, სიბრიყვა, არა უბრალოდ პროპაგანდა უბრალოდ, მეტი არაფერი არ არის. შესაბამისად, მაგრამ ამის იქით ტრამპის ადმინისტრაციას ჩვენ ვიცით ვინ არიან გადაწყვეტილების მიმღებები. ეს არ არის საქართველოს არ არის შემთხვევა, რომელზეც ტრამპი მარტო თვითონ რაღაცას გადაწყვეტს, ხო? ჩვენ ნახეთ დღეს ჯო ვილსონის განცხადება, ჩვენ ნახეთ სხვადასხვა სენატორების განცხადება აქამდე. ჩვენ ვიცით ვინ დაინიშნება სახელმწიფო მდივნად, ხო? მარკო რუბიო. ჩვენ ვიცით ვინ იქნება უშიშროების საკითხებში მისი მრჩეველი, ხო? ვოლცი. ვიცით მისი პოზიციები რა არის, მათ შორის ამ საკითხებზე და არანაირი საფუძველი არ არის იმის ვარაუდის, რომ ამ ადამიანებისთვის საქართველოში ავტორიტარიზმის და დიქტატურის ჩამოყალიბება და ლუკაშენკოს ტიპის რეჟიმის არსებობა იქნება მისაღები. არანაირი ნოლი არგუმენტია. ეს ერთი, მეორე. თუ ვინმეს გონია ასევე, რომ აი სტრატეგიულად პოზიციონირდება საქართველოს ისე, რომ ტრამპმა მიიღოს ეს. არ დაგვაუწყდეს, რომ ჩვენ გვყავს ამ წუთში დე-ფაქტო ხელისუფლება, რომელიც
ემეგობრება ჩინეთს. ეს არის ხელისუფლება, რომელმაც ანაკლიის სპორტში ჩაშალა მსხვილი დასავლური ინვესტიცია და ეს გადასცა ჩინეთს. და არ დაგვაუწყდეს, რომ პომპეო იყო ტრამპის საგარეო საქმეთა მდივანი, რომელიც ამას ღიად შეეწინააღმდეგება. ეს არის ადამიანები, რომლებიც ირანში ჩადიან და იქ პოზირებენ. ანუ მათი სტრატეგიული არჩევანი ვისთან იმეგობრონ, არის ტრამპის სტრატეგიული ტრანსაქციული არჩევანი ზუსტი საწინააღმდეგო. ამიტომ არანაირი არც ერთი არგუმენტი არ არსებობს, რომ აი გამართლეს. გარდა პიარულ პროპაგანდისტული იმედისა. მე გეტყვი კიდევ ერთ არგუმენტს ამ შემთხვევაში მათი გადასახედიდან. ტრამპი ბიზნესიდან პოლიტიკაში მოსული ადამიანია, შინაგანად ეწინააღმდეგება პოლიტიკურ ინსტიტუტებს და სისტემებს, რომლებიც ტრადიციულად ფუნქციონირებენ, აქედან არის აგებული მითი ამ deep state-ზე, რომელიც ახლა შემოაპარეს, მაგრამ მანამდე გლობალური ომის პარტიას რასაც ეძახდნენ რა, ტრამპი ამ deep state-თან დაპირისპირების კონტექსტში კარგად გაიგებს ივანიშვილის რეჟიმის მცდელობას მსოფლიო deep state-ს დაუპირისპირდეს და ერთ ტალღაზე აღმოჩნდნენ. და ბოლოს კობახიძის უკვე ფრთოსანი გამონათქვამი, რომ ტრაპი რომ მოვა, რასაც იტყვის, ისე იქნება. ანუ ამათ ხო რაიმე ტიპის ღირებულებითი ბმა, სტრატეგიული არჩევა, არაფერი არ გააჩნიათ. ჩვეულებრივი პარტიკულარისტური მიდგომებით არიან, ოღონდ ძალაუფლება შეინარჩუნონ. ანუ მათი გზავნილის ტრამპისადმი იქნება ასეთი, რომ ჩვენ პრობლემა არ გვაქვს არანაირი პოზიციის ცვლილების. დღეს რო ერთს ვლაპარაკობდი 180 გრადუსის საწინააღმდეგოს ვილაპარაკებთ, ოღონდ შენ მოგვითმინე ისეთები როგორებიც ვართ და ძალაუფლება შეგვანარჩუნებინე. მათ გონიათ რომ ტრამპი ამაზე წამოსვლა. იმ deep state-ზე და გლობალურ პარტიაზე არც ვიცი ამ თქვა იმენად აბსურდია. ანუ თუკი მართლა ვინმეს გონია რომ ტრამპთან საერთო ენას გამონახავენ იმით, რომ თქვან რომ აი შენც და ჩვენც გლობალურ ომის პარტიას მეწინააღმდეგებით, ეს უბრალოდ იმდენად სასაცილოა. მე მართლა არ ვიცი რა უნდა გიპასუხო, იმიტომ რომ ტრამპის შემთხვევაში deep state-ი არგან შევედით ამ თემაში, რას ნიშნავს, ხო? ტრამპი ამბობს, რომ მას უნდა მე მაშინ იმათ არგუმენტებს კიდე წავაშველებ რაღაცებს. ესე თვითონაც ვერ ალაგებენ, მაგრამ მე გეტყვი, რადგან საინტერესო ფაქტებას. ტრამპი რას აქვს? ტრამპი რომ deep state-ი რა არის ტრამპისთვის? ეს არის ამერიკული ბიუროკრატია, რომელიც ფულს ხარჯავს არასწორად, რომელიც ტრამპს რაც ჯერა იმის საწინააღმდეგო რაღაცებს აკეთებს და ტრამპი ამბობს, რომ პოლიტიკური ხელმძღვანელობა რომ იცვლება, ადმინისტრაცია არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს. deep state იმას კი არ ნიშნავს, რომ ისინი რაღაც გლობალურ პროცესებს მართავენ, სოფლიოში ომებს იწყებენ და რაღაც. არა, მე როგორც მინდა პოლიტიკური ხედვა როგორიც მაქვს, რომ ბიუროკრატია მეწინააღმდეგეო, deep state ხო მაგას ნიშნავს ღრმა სახელმწიფო, ხო? ანუ სხვანაირად ვთქვათ, ეს deep state-ის ტერმინი აპარატი. მე მგონი ერდოგანის მიერ არის შემოტანილი თავი დროზე. კიდე სხვა ამბავი არის, ხო? კიდე სხვა არის გადატრიალების სხვა რაღაცა. ეგ ტერმინიც არ გამოიყენებოდა შტატებში. არა, რა თქმა უნდა, ხო, ეგ სხვა რამე. მაგრამ ეს რამეს დავამატებ რა. აი, ერთი წამი დაუშვათ რომ ეგრე არის. ერთი წამით რომ აი, ხო, დააჯერეს ის. მაგას ისე აჭირდება კიდე რომ ეგეთ რამეზე წამოვიდეს ნდობა. ანუ, აი, ორბანს და ტრამპს შორის რაღაც ურთიერთობა არის. გარდა იმ ტრანსაქციული რაღაც კონსერვატორული პრაგმატული ინტერესისა, რომ აი რაღაც ანტისისტემური, ანტიესტაბლიშმენტური პოლიტიკურ ძალად წარმოაჩენს ორივე თავს, ხო? ორბანი ტრანსფორმირდა ეგეთად ორი არ იყო თავის დროზე, ხო? მათ შორის ასევე არის რაღაც პიროვნულ დონეზე ნდობა. ანუ ეს დანიშნულოვანია ტრამპისნაირი ლიდერების შემთხვევაში, ხო? მას შეიძლება ყავდეს რაღაც რაოდენობა ადამიანებს, უცხოელი ლიდერებს, სადაც ურთიერთობა აქვს. მაშინ როცა ტრამპმა წააგო და გაუჭირდა ორბანმა იმ ხას უერთგულა და ტრამპსაც. აქ დავანებოთ თავი აქ პომპეო ჩამოვიდა, მანამდე ამის მიერ ივანიშვილის მიერ გაგზავნილი პრემიერ-მინისტრი ბახტაძეს ყველაფერზე თავი აქნევინეს სახელმწიფო დეპარტამენტში და ყველაფერში გადააგდო. ყველა პირობა პომპეოს დონეზე და ახლა როცა ჩასულები იყვნენ ბოლოს ერთი ადამიანი ვერ ნახეს. მაგრამ ისე მაინტერესებს, აი ნდობა ტრამპის გარემოცვაზე არ გვაქვს საუბარი, ტრამპის გარემოცვას არ იცნობენ და ეს ხალხი ცნობილი სენატორები, ყოფილი პოლიტიკოსები ან მოქმედი ან დიპლომატები არიან, ვისაც ქართულებს არანაირი წვდომა არ აქვს. ტრამპთან ვისაკ ნდობა, ან ტრამპს ვისი ნდობა აქვს საქართველოში. მართლა სახელგვარი მითხარი და ეგრევე გეტყვი, რომ მართალი ხარ. ივანიშვილის? ანუ ამ ადამიანებმა აქ ხო აჩვენე, წეგარაც ვილაპარაკე ჩვენ აი ტყუილებზე. ნდობა ხო მათ შორის რას ეფუძნება, ხო, რომ აი რაღაცას რო შეპირდები, იმას გააკეთებ. ან რაღაცაში ხარ თანმიმდევრული. ეს ხალხი ხო სრულიად ნათელია, რომ არანაირი რაღაც ღერძის, არც პოლიტიკური, არც იდეოლოგიური გარშემო არ არიან. მაგ კონსტრუქციას აქვს ერთი მათი აზრით
უპირატესობა მოლოდინი, რომელიც უკავშირდება უკრაინაში ომის დასასრულს და მათი აზრით პუტინის გავლენების გაფართოებას თუ არა შენარჩუნებას მაინც რაშიც ესენი გამოსავალს ხედავენ, რომ პუტინის ორბიტაზე საკუთარ ძალაუფლებას შეინარჩუნებენ. ამას შეიძლება ესე არ ამბობენ, მაგრამ მაშინ ტრამპი არ არის შუაში. ამათ მაშინ იმედი აქვს. ანუ ესე იგი რა გამოდის, რომ ჩვენ ყავს ხელისუფლება, მათი გადასახედიდან, ხო? ანუ ისინი ამბობენ, რომ საქართველოს თქვენო, ქართველოსო ყავთო ხელისუფლებაო, რომელიც რო გეუბნებითო, რომ ტრამპი როგორც იტყვის და დაალაგდებაო, ამის უკან რას გულისხმობთო, რომ იმედი გვაქვს, რომ პუტინი გაიმარჯვებს, შემოიღობავს თავის ზონას და ჩვენ იქ ვიქნებით. ამაზეა საუბარი, ხო? ამაზეა საუბარი და მე მგონი ამაზე მოკიდებით საუბარი არ ჩვენ არ გვმართებს, იმიტომ რომ თქვენ უსმენთ მათ პროპაგანდისტებს, ტიპებს, რომლებსაც სხვადასხვა არხებზე თუ YouTube არხებზე ალაპარაკებენ, ამაზე ღიად მიდის შეიძლება. ეს რაღაცა ტიპის სინდისის კენჯნას მათში არ იწევს. ისინი ამას პოზიტიურ მოცემულობად აღიქვენ. ეგ ამბავი, ოღონდ მაგას ერთი ძალიან დიდი ლოგიკური მინუსი შეგნით ეს არის, რომ ეგ გადის იმ დაშვებაზე, რომ ტრამპისთვის რუსეთის გაძლიერება კიდე ახალი რაღაც ტერიტორიების და გავლენის სფეროს გაფართოება შეიძლება მისაღებია. და შესაბამისად ძლიერი რუსეთი და ძლიერი ჩინეთი ტრამპს აწყობლად წარმოუდგენს. ეს სისულელე ვინ მოიგონა ტრამპი, რომელიც კიდევ ერთხელ მისი მთელი ამბავი არის ამერიკა ფერს, ხო, ამერიკული ინტერესები პირველ პლანზე და ამისთვის მზად არის ყველას დაუპირისპირდეს და უფრო ძლიერი რუსეთი, უფრო აგრესიული რუსეთი, უფრო ძლიერი ჩინეთი, შავ ზღვაზე შემოსული ჩინეთი, აქაური ხელისუფლება, რომელიც მეგობრობს ირანთან, რომელიც მოწინააღმდეგე, ეს რანაირად არის ამ ინტერესში ჩასული, მე ეს არ მესმის. ამიტომ ეს ყველაფერი არის კიდევ ერთხელ, ეს ყველაფერი არის უბრალოდ არალოგიკური ბოდვა, რომელსაც ერთადერთი ამოცანა აქვს, აი ამ პროპაგანდის ფარგლებში დააბრინოს თავისი ამომრჩეველი, იმიტომ რომ პროპაგანდა ხო როგორც წესი არ არის ლოგიკური, ხო? პროპაგანდის ამბავი არის, რომ ბევრი რაღაცა თქვა. აი მაგალითს გეტყვი ერთს რა. ქართული ოცნების ბოლო პერიოდის პროპაგანდის მიხედვით ეუთო ოდირის დასკვნა არის კარგი, ხო, მათთვის. და აღიარა არჩევნების ლეგიტიმურობა. და იმავე პროპაგანდის პატარა ფეხი ამბობს, რომ ეუთო ოდირის ხელმძღვანელიო მერფიო, რომელიც გაცხადებები გააკეთაო, ცოტა ვერ არის ბატროზეო რა, ანუ ესე იგი აიო რაღაც დაიღალაო, სტრესის ქვეშ არისო და სანდო კაცი არ არისო. ესე იგი ერთი და იგივე თემაზეა საუბარი, ხო, ანუ მერფიმ რაც თქვა, როგორი კრიტიკულიც იყო, მე რა პრეს რელიზს დაიწერა, მერფის ხო თვითონ არ დაუწერია, ხო, მერფი და მისმა გუნდმა რაც დაწერა, რომელიც არის მართლა კრიტიკული ისტორიის წეგან ნინო კარგად ხსნიდა ამას. ერთ-ერთი ყველაზე თუ არა, ყველაზე ის, ესე იგი ერთის მხრივ ამბობს, რომ კარგიაო და თან ამბობს, რომ ის კაციო ცუდიაო. იმიტომ რომ არ არის აუცილებელი ლოგიკური შესატყვისობა, როცა პროპაგანდას ავრცელებ. თავარი არის, ბევრი რაღაცა თქვა და ბევრი ვიღაც დააბნიო ამით. თუმცა ამ ეტაპზე მე მგონი მათთვის მნიშვნელოვანია 20-მდე მიაღწიონ და 20-ის ბუნდოვანება შექმნან და განსაკუთრებით ეს მათ შიდა სტრუქტურებში ხალხის შესანარჩუნებლად. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი 20-იც თავისთავად და უკვე ტრამპის ადმინისტრაციის ოფიციალური რეაგირებები ამან ვაშკაცობებზეც და მეორე მხრივ მანამდე გადადგმული ნაბიჯები უკვე მათთან კოორდინაციაში ბაიდენის ადმინისტრაციის დაველოდოთ. მე მგონია რომ ჩვენთვის საერთოდ არ არის მნიშვნელოვანი მათი ეს პროპაგანდა ტრამპთან რაიმე კომუნიკაციას როგორ გამოიყენებს რა. ის ადამიანები, რომლებიც დღეს იკრიბებიან რუსთაველზე, რომ მარტო რუსთაველზე არა, ქუთაისში, ზუგდიდში, მთელ საქართველოში, ხა, ის ადამიანები, რომლებიც დღეს ითხოვენ ძალიან მარტივ რამეს, მომპარე არჩევნები, მომპარე ევროპული მომავალი დამებრუნე არჩევნები. ისინი ძველ სტატუს quo-ს იმ ადამიანების ტრამპთან ტელეფონის ზარი და ტვიტი და რაღაცა არაფრის მანიშნებელი არ არის საერთოდ და ვინმეს თუ გონია, რომ ეგ არის გამოსავალი მათ ძალიან ბრიყვებიან ერთ დავუმატებ ბოლოს კიდე რა. აი მე მართლა გულწრფელად გეტყვი და მას ჩვენ აქციაზეც ვამბობდი ხოლმე. გულწრფელად მეწოდება ის ადამიანი, არ აქვს მნიშვნელობა სახელი და გვარი, რომელიც აი ამ აქციებს უყურებს, ამ ადამიანებს ხედავს, ამ ახალგაზრდებს ხედავს, ამ მარშებს ხედავს, ამ ხორუმს ხედავს და სურვილი აქვს რომ ეს ყველაფერი გაქრეს, არ იყოს და ამას წარმატებას კი არ უსურვებს, უსურვებს წარუმატებლობას. აი მებრალება ეგეთი ადამიანი და ძალიან მინდა რომ დაფიქრდე, აი ღამე რომ დაიძინებენ თავის თავთან რომ მარტო დარჩები, დაფიქრდე რომ აქამდე როგორ მოვიდნენ, რომ აი ამას უყურო, ამ ენერგიას უყურო, ამ სულისკვეთებას უყურო, ამ ხალხის მართლა თავდადებას, ქართველობას, აი ყველა რა ღირებულებას ვეფხისტყაოსანში ამას ხედავთ ეს დღეები, ამას ხედავდე და
წარმატებას კი არ უსურვებდი, გინდოდეს რომ ეს ყველაფერი იყოს, რომ დამთავრდეს ხოლმე და იყოს ცუდად. აი აქამდე როგორ მივიდნენ უბრალოდ, აი რა არის ის მექანიზმი? ნუ თუ ან რა ფული, ან რა არის, რაც უღირთ იმათ, რომ აი ამ ხალხს უყურებდე და წარმატებას არ უსურვებდი. მე ეს არ მისმის და ავიცი ღმერთთან უკრავს რომ როდესმე ეგეთ მდგომარეობაში ან მე ან ჩემს გარშემო ადამიანები ან თქვენ არ ვინმე ჩავარდეთ რა. გეთახმებით ამაში სრულად. სერგი კაპანაძე, მადლობა მას გადაცემაში სტუმრობისთვის.